სახელითა მამისათა და ძისათა და სულისა წმინდისათა ჩვენთან არს ღმერთი არს დაიყოს დღეს არის დიდი წმინდა ხუთშაბათი და ალბათ ერთ-ერთი ყველაზე მძიმე დღე წლის განმავლობაში დღეს იესო ქრისტემ დაწესა ზიარების საიდუმლოება მოიწვია თავისი 12 მოწაფე საიდუმლო სერობაზე საიდუმლო სერობა ქვია იმიტომ რომ არავინ არ იცოდა რომ ისინი შეკრებილები იყვნენ იმიტომ რომ ებრაელები მოსაკლავად ეძებდნენ ქრისტეს და იმ სერობაზე იესომ ბევრი საიდუმლო გაუმჟღავნა თავის მოწაფეებს და მათ შორის უთხრა რომ გატეხა პური და უთხრა ეს არის ჩემი ხორცი და მიიღეთ და სჭამეთ თუ გინდათ რომ ჩემთან იყოთ და ამის შემდეგ აკურთხა ბარძიმი რომელშიც იყო ღვინო და თქვა რომ ეს არის ჩემი სისხლი სვით ამისაგან ყოველთა და ესე აზიარა პირველად მოწაფეები მაგრამ აი აქ ამ საიდუმლო სერობაზე მან გამოუცხადა მოწაფეებს ერთ-ერთი თქვენგანი გამცემს და მართლაც სახელის ხსენება რო არ გვინდა ხო იუდა ესე იგი იუდა დატოვა სერობა ეზიარა მადლობა არ უთხრა დატოვა სერობა და წავიდა და უთხრა ებრაელებს უთხრა სინოდრიანის წევრებს რომ წამობძანდით და მე თქვენ გაჩვენებთ რომელია ქრისტე და ამის შემდეგ სერობის შემდეგ უფალმა გამართა ესე იგი დაბანა თავის ფერბანა ესე ქვია მოწაფეებს დაბანა ფეხი და უთხრა რომ აი თუ მე თქვენი მასწავლებელი თქვენ ფეხებს გმართ აი თქვენ რამდენად გმართებთ ამის კეთება და ამის შემდეგ უკვე რომ გავიდნენ გეცემანის ბაღში მოიყვანა იუდამ ეს ჯარისკაცები და უთხრა რომ აი ვისაც ვაკოცებ ის არის ქრისტე და იესომ უთხრა ამბორის ყოფითო გინდა რომ გამცეო და ნუ მოკლედ ახლა აღარ მოუყვები ეს მოვლენები განვითარდა და ძალიან ძიმე დღე არის და ამას ემატება კიდე ის რომ ჩვენ ქვეყანაში არის გლოვა აღესრულა ჩვენი ქვეყნის ალბათ ისტორიულადაც ვიტყოდი მაგრამ ნუ დღეს ნამდვილად ყველაზე სათაყვანებელი ადამიანი ეს არის უწმინდესი და უნეტარესი სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი და მცხეთა თბილისის მთავარეპისკოპოსი და ბიჭვინთისა და ცხმაფხაზეთის მიტროპოლიტი დიდი მეუღლე მამაი ჩვენი ილია. ასე რომ უხარებისათვის საკმარისზე მეტი მიზეზი გვაქვს, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ პატრიარქის გარდაცვალებას თან ახლავს თავის არის სიხარული, აუხსნელი სიხარული. და მინდა გითხრათ, რომ რატო აი საიდან არის ეს სიხარული? რატო გვიხარია? რა გვიხარია და პატრიარქმა დაგვიტოვა საოცარი საჩუქარი ჩვენ. ერთი კი არა თან. ესე იგი, იმდენი საჩუქარი დაგვიტოვა, რომ ამ საჩუქრების გახსნას, დათვალიერებას და გაგებას რა არის, აი რა საჩუქრები დაგვიტოვა. ალბათ 1-50 წელი კიდე დაჭირდება. იმიტომ რომ ყოველ დღე პატრიარქი ჩვენ რაღაცას ჩუქრიდა. აი გასული 50 წლის განმავლობაში. და უნებლიეთ მახსენდება ადრე ეხა გონი შეიცვალა ეს წესი, მაგრამ ადრე ესე იყო, რომ დაბადების დღეზე რომ პატიჟებდი სტუმრებს მოქონდათ საჩუქრები და უხერხულად ითვლებოდა სირწყვილად მათი თანდასწრებით საჩუქრის გახსნა, სულმოკლეობად ითვლებოდა, რომ აბა რა მაჩუქეს. მაგრამ რო წავიდოდნენ სტუმრები, მერე კი მიხვიდოდი, ესე იგი და დაიწყებდი გახსნას. და საოცარი სიხარული. აი ესეთ მდგომარეობაში ვართ ეხა ჩვენ. და მე მინდა ერთი საჩუქარი გაგიხსნათ ეხა და ერთი საჩუქარი გაჩვენოთ რა დაგვიტოვა პატრიარქმა. ეს არის ფერდვანის წესი. და მინდა გითხრათ, აი მიუხედავად აი ამ დიდი მწუხარებისა, მე რომ მახსენდება მე ღიმილს ვერ ვიკავ. ხო და აი თქვენ შეიკავით, ეხა მაინტერესებს. მოკლედ ფერდვანის წესი. ეს არის, ნუ მე რო დავიწყე ეკლესიაში შეარული 80-იანი წლების მიწურულია, შემდეგ 91 წლიდან მე თვითონ მღვდელი ვარ
და ეს ბერგმანის წესი მდგომარეობს, აი ახლა ჩვენ აქ არასოდეს გაგვიკეთებია. ესე იგი, თუმცა ეპისკოპოსს აქვს ამის გაკეთების უფლება. კანონიკურად რა. ესე იგი, აი ხუთშაბათის წირვის შემდეგ გაიშლებოდა ხოლმე ესეთი სცენასავით კეთდებოდა ტაძარში, ძირითადად ეს იყო სიონის ტაძარი, ამაღლებული ყველას დაენახა, აი პირდაპირ ამბიონიდან ესეთი ძელი სცენა იყო და ესე იგი 12 მღვდელი უნდა დამჯდარიყო სკამზე და პატრიარქი მოდიოდა და აი როგორც წერია სახარებაში დღეს წავიკითხეთ, რომ განიმოსებოდა პატრიარქი, შემდეგ მოირთყამდა არდაქსანი პირსახოც სეფრებზე ხარზე და ესე აი ირიბათ ესე დაიმაგრებდა და მიდიოდა თითოეულ მღვდელთან და ბანდა ფეხს ფიზიკურად და ესე იგი მე რომ სანამ ერის ადამიანი ვიყავი და თან მე ახალი ნაკურთხი აი ესე გაფართოებული თვალებით უყურებდი აი ნუ თუ მართლა მივა და ნუ თუ მართლა ხელს მოკიდებს ფეხზე და ნუ თუ მართლა დაბანს და მართლა აკეთებდა და ესე იგი ეს ხმები დადიოდა მაშინ მოარული ხმები იყო ესეთი ცნობილი ხუმრობები იყო მღვდლების ერთი ესეთი იყო რომ იქ დღეს თუ მოისმინეთ კარგად როდესაც მიდის და რომ ემზადება რომ ფეხი დაბანოს პოტრე მოციქული ეუბნება რომ უფალო ჩვენ უნდა ვაკეთებდეთ ამას და შენ უნდა დაუბანო ფეხიო და აი პეტრასა და იესოს შორის გაიმართება საუბარი და ახლა მოერიდათ ახლა ეს ფეხის დაბანა რა და იესო უთხრა ესე უნდა გავაკეთოთ რომ მე თქვენ ამის მაგალითი გაჩვენოთ მაშინ ხელი და თავის დაუბანე უთხრა მოეწონა ეს პეტრესი ხო და ნუ მოკლედ ეს საუბარი გაიმართება და ეს საუბარი ეს პერტმენის წესი არსებობს ლიტურგიკული წესი რა აი მაშინ წერია კუთხევანში და იქ არის ეს საუბარი და როგორც წერია ესე ეუბნებიან ერთმანეთს პატრიარქი და უპირატესი მღვდელი მაშინ სიონის პროტოპრესვიტერი იყო მამა გურამი შალამბერიძე რომელიც დღეს არის მიტროპოლიტი გიორგი დღეს და ნუ რამდენი წლის არის 55 არის რაღაცა და აი ის იყო ხოლმე როგორც წესი ამ პეტრეს როლში ხო და ეს ცნობილი ხუმრობა იყო მღვდლების აბა იუდას როლში წელს ვინ იქნება ეს ხო და სამწუხაროდ ეს იუდას როლში აღმოჩნდა რაღაცა მამოყო თავი პატრიარქთან მიმართებაში და მე ესე იგი როდესაც მე ორჯერ დამბანა პატრიარქმა ფეხი რა ორჯერ ხო და ნუ დიდი სამით ხა მე კიდე ეს მითქვა ის იყო რომ აუ ეხა საღამოს იტყოდა აუ ცოტა რაცა იტყოდა რომ ეხა უთლები რას იბანენ ფეხებს და რას იხავენ და რაღაცა არის ერთი ამბავი ხა ნუ პატრიარქმა ფეხზე ხელი უნდა მოკიდოს ეხა და ხო და მართლა გონი წამოწდა ვიღაცას ერთხელ მე როდესაც ესე იგი რომ მივედი მე არ ვიცოდი ეს ეხა შორიდან არ ჩანდა რა რომ დაждდებოდი ერთ ფეხს გბანდა რა პატრიარქი ერთ ფეხს ამოიღებდი ჩადებდი ჯამში და ასხანდა წყალს დაგმოდა ესე და ვიღაცა სწავლობდა გონი რა მეორე ფეხი ტყილა დავიფანე და აი რაღაც ესეთი საოცარი სიხარულები შემოქონდა ხოლმე პატრიარქს საოცარი სიხარული და იცით ამის მერე რაღაცნაირად აი ყველაფერი სხვანაირად გეჩვენებოდა ადამიანს როდესაც აი ასეთი აღმატებული წირვის შემდეგ უცებ აი ესეთ ადამიანურ რაღაცას დაანახავდი შენი თვალით როგორ ხდებოდა ეს ნუ ჩვენ ეპარქიაში ამას ვერ ვასრულებთ ახლა გასაგები მიზეზების გამო და ილოცეთ რომ 12 მღვდელი მართლა გამომიგზავნოს მე სხვათა შორის როც ყოლოდა 12 მღვდელი არ გავაკეთებდი მერიდებოდა პატრიარქის თორე ესე კანონით მაქვს ამის უფლება და ასე რომ თუ ილოცებ და ღმერთი 12 მღვდელს გამოგვიგზავნოს ნუ აი დიაკონიც შეიძლება რა მაშინ ესე იგი აქაც შევასრულებთ იმედი იმ დროისათვის უფრო დიდი ტაძარი გვექნება რომ ადგილიც იყოს ამის ასე რომ გილოცავთ დღეს დიდი ხუთშაბათია საღამოს კიდევ ერთხელ შევიკრიბებით დღეს და წავიკითხავთ 12 ნების სახარებას ანუ როგორ მოხდა იესოს ჯვარცმა მანამდე კი დღეს წელს 2026 წელია და აი გასაოცრად დაემთხვა დიდ ხუთშაბათს 9 აპრილი ჩვენ მოვიხსენეთ 9 აპრილის გმირები, გარდაცვლილები და ეხლა ჩვენ წავალთ და 9 აპრილის მემორიალი არის ჩვენს ქალაქში, ძეგლი დგას 9 აპრილის და იქ ერთად გადავიხდით პანაშვილს. სამწუხაროდ უნდა გითხრათ, რომ გონი ყველა ქალაქში და ყველგან არ
ხდება საქართველოში ეს და არა და ნუ ეს წარმოუდგენელია. დღეს მთელი საქართველო კიდევ დამატებით აი 9 აპრილის გამო უნდა გლოვობდეს და თან ხო გეუბნებით ეს გლოვას ახლავს საოცარი სიხარული რომ ჩვენ გვყავს ასეთი გმირები. ჯერ ჩვენს ეკლესიას ისინი წმინდანებად არ შეურაცხავს, მაგრამ აი ხალხის თაყვანისცემა მათ მიმართ არის ძალიან დიდი. ვერთმა დაგლოცოთ ჩვენთან არს ღმერთი.